დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში, როგორც ანას უყვარს შუადღე მშვიდობისა, კიდევ ერთხელ არაჩვეულებრივ სტუმრებთან ერთად და რა პროდუქტი უყვარს და რა არ უყვარს ჩვენს კბილებს. ამ თემაზე ნინო ბერიძის ორთოდონტული ცენტრის ექიმ თერაპევტებთან ერთად ვისაუბრებთ. ნინო ფალავანდიშვილი და ნია თოდუა არიან ჩვენი სტუმრები. ძალიან აქტუალური თემაა, იმიტომ რომ ბევრი ისეთი რაღაც აღმოვაჩინე, რომ მე რომ მეგონა რომ უხდება კბილს, თურმე არ უხდება. დავიწყოთ ცუდი ამბი? ცუდი დავიწყოთ უკარგით. მადლობა მოწვევით. ქალბატონინო, მოდი დავიწყოთ ცუდით დავიწყოთ და ბოლოში სასახარო. კარგი, ბოლოში შემოვინახოთ. რა არ უყვარს ჩვენს კბილებს? ძალიან კარგი. და რატო? რა თქმა უნდა, წარმოდგენილია, იქით არის ცუდი მხარე, აქეთ არის კარგი მხარე. კი. ჩვენი კბილები ასე იმისთვის რომ შეინარჩუნოს ჯანმრთელობა, აუცილებლად უნდა იკვებოს სწორად. და ამ პროდუქტებში, რა თქმა უნდა, არის პროდუქტთა ჩამონათვალი, რომელიც სასარგებლოა კბილებისთვის და პროდუქტები, რომლებიც ზიანს აყენებს კბილებს. საბედნიეროდ ზიანის მომტანი პროდუქტები ნაკლებია, ვიდრე სასარგებლობის მომტანი, მაგრამ აუცილებლად უნდა დავასახელოთ ეს პროდუქტი. ნაკლებია თუ მეტი? არა, ნაკლები. ზიანის მომტანი ნაკლები, უბრალოდ მაინც უნდა მოვერიდოთ ამ პროდუქტებს. რა უფრო ყიალა. დიახ, დიახ, უფრო ლამაზი და უფრო გემრიელი. ზიანის მომტანია კბილებისთვის პროდუქტები, რომლებიც დიდი რაოდენობით შეიცავს შაქარს. ვინაიდან შაქრის ეს ფერადები, ეს არის ყველანაირი საკონდიტრო ნაწარმი, პურფუნთუ შეულობა, კარამელის და აი რბილი ჟილიბონის მსგავსი კანფეტები. ასევე ძალიან შოკოლადით. არა, სხვათაშორის შოკოლადთან მაქვს კარგი ინფორმაცია, მე კარგ პროდუქტებში ჩამოვთვლი აუცილებლად. რაც შეეხება კბილი და გაზირებული სასმელები, ესენი შედის როგორც მავნებელი პროდუქტები, რატომ ხდება დიდი რაოდენობით შაქრის დამატება ამ სასმელებში და მათი კონტაქტი ემალთან, რომელიც პრინციპში წარმოადგენს იმ აგარ ქსოვილს, რომელიც კბილს იცავს დაზიანებისგან, ასუსტებს ემალს, შეიძლება მისი დემინერალიზაცია გამოიწვიოს, მგრძნობელობა გამოიწვიოს, ჩნდება ბზარები, ჩვენთვის თვალი თუ ხილავი ბზარები და შემდგომ ეტაპად უკვე კარიესის ჩამოყალიბების რისკიც არის, საშიშროებაც არის. ყავა ჩაი, ყავა ჩაი, ხა მე დიდი მოყვარული ვარ ყავას და ჩაის და ჩვენ ყველა არავითარ შემთხვევაში ყველაფერი ნორმირებულად, დოზირებულად, მაგალითად ჩაი, შავი ჩაი, განსაკუთრებით ქართული შავი ჩაი ძალიან მდიდარია ფთორით და მისი მოხმარება აუცილებელია, ოღონდ დიდი რაოდენობით არა. ყავაც ნატურალური არახსნადი სასურველია, შეიცავს ნივთიერებებს, რომელიც ხელს უშლის ბაქტერიების კონტაქტს ემალთან. შესაბამისად ანტიბაქტერიალური თვისებები ძალიან კარგად აქვს გამოხატული, მაგრამ აი ორივეს აქვს ერთი მინუსი, შეიძლება დიდი რაოდენობით მოხარებამ გამოიწვიოს კბილის შეფერილობის შეცვლა. რეალურად არაზიანებს უბრალოდ? არა, არაზიანებს. ჩემი მეგობარი ყველა ყავის დალების მერე ხეხავს კბილებს და შესაძლოა, აი მინდოდა ეგ მეცა, ყავის მოყვარულებს, ჩაის მოყვარულებს აქვს შანსი დალიოს ყავაც, ჩაის მიირთვას იმ რაოდენობით, რომელიცაც უნდა. ოღონდ გამოიწმინდოს ამ წყლის გამოვლებაც საკმარისია იმისთვის, რომ ეს ნადები, რაღაც პირველადი ნადები მოვიშოროთ კბილებიდან. თუ ხდება კბილის პასტით არ შეიძლება ბევრჯერ დღეს განმავლობაში. იცით რა არის, ეხლა არის ესეთი კბილის პასტები პარაბენების გარეშე, აბრაზიული ნივთიერებების გარეშე, რომელიც იცავს, დიახ, იცავს და არაზიანებს კბილის ემალს, შესაბამისად ამის პრობლემას მე პირადად ვერ ვხედავ. ჩემი ღვინო. ღვინო, რა შეიძლება ღვინო? თეთრ ღვინოში საერთოდ არის ბევრი შაქარი. მაგრამ ნორმირებულად მიიღება, უბრალოდ ალკოგოლს სხვა მინუსი აქვს, ალკოგოლი იწვევს პირის ღრუში ნერწყვის გამოყოფის შემცირებას. და ნერწყვი არის ის უმნიშვნელოვანესი გარემო, სადაც კბილები თვითწმენდას განიცდიან და ყველა მინერალები, რომელიც არის ნერწყვში, ხდება მიმოცვლა უკვე ემალთან დაკავშირებით. და აი ამის დიდი რაოდენობით მოხმარება ალკოგოლის აქაც ზომიერება მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჯანმრთელობისთვის ერთი. მე ყოველთვის ვამბობ, რომ აკრძალვა ალბათ არა, ზომიერება აუცილებელია ამ მავნე პროდუქტ რომელიც ჩამოვთვალეთ. პურფუნთუშეული, ფუნთუშები გავიგეთ კბილია, მაგრამ პურმა რა დაგუშავა? თეთრი პური, თეთრ პურში დიდი რაოდენობით არის სახამებელი. სახამებელის ნივთიერებათა ცვლის უკვე პირის ღრუში გარდაქმნა ხდება შაქრად, ბოლოს გლუკოზად. ეს შაქარი არის ძალიან კარგი გარემო ბაქტერიების გამრავლებისთვის. ჩვენ ყოველთვის უნდა ვეცადოთ, რომ კბილზე დარჩეს ნაკლები ბაქტერია, რომელიც იწვევს კარიეს. თუმცა არის მარცვლოვანი პური, უფრო მაგარი ფაქტურის, რომელიც
შესაძლებელია გამოვიყენოთ და ნაკლებ საზიანოა კბილებისათვის. დიახ. კიდევ მეორე მომენტი არის ეს რბილი პროდუქტი, რომელშიც არის ეს ადვილი ნახშირწყლები. დიდი ხნის კონტაქტით ემალთან შეიძლება საზიანო იყოს ასევე ემალისათვის. მაგრამ კიდევ ერთხელ ამბობ, შეიძლება გამოყენება შემდგომ გამოივლეთ, გამოიწმინდეთ და ასე შეიძლება ეს ყველაფერი გამოყენებადი იყოს, რა თქმა უნდა, როგორც პროდუქტი. კარგი ძგვითხარით რამე. ხო, კარგი ისტორია უფრო მრავალფეროვანია, რა თქმა უნდა. პროდუქტები, რომელიც მრავლად არის ჩვენთან საქართველოში, განსაკუთრებით ძალიან მდიდარია კარგი პროდუქტებით, სასარგებლო კბილებისათვის. პირველ რიგში აღნიშნავდი რძე, რძის პროდუქტები. აქედან როგორც რძესთან დაკავშირებით, ადრე ძალიან მნიშვნელოვანი იყო მისი სუფთა სახით მიღება, თუმცა დღევანდელ დღეს შეფუთვებში ხშირად უმატებენ შაქარს და ამიტომ ხშირი მოხმარება რძის, რა თქმა უნდა, ალბათ უნდა შევამციროთ. და არაჩვეულებრივი პროდუქტი არის ყველი. ყველი არის, ეს არის გამდიდრებულია კალცი, ფოსფორით, სხვადასხვა მიკროელემენტებით და ყველს აქვს ეგეთი თვისება, ძალიან ხანგრძლივად არის კონტაქტში ემალთან და შესაბამისად ამ ნივთიერებების მიწოდება ხდება დიდი ხნის განმავლობაში. მეორე კარგი მომენტი არის ის, რომ სტიმულაციას აძლევს ნერწყვის გამოყოფას. ნერწყვი ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კბილები გაიწმინდოს რბილი ნარჩენებისაგან და ასევე ამ ნივთიერებით შესვლა ემალში აქტიურდება. ყველი არაჩვეულებრივი პროდუქტია. მიხარია, რომ საქართველოში გვაქვს არაჩვეულებრივი ყველი და იოგურტი აი ჩვენთან ახლა არის დანამატების გარეშე, სასურველია შაქრის გარეშე, გარდა იმისა, რომ როგორც ძის პროდუქტი, კალციუმი, ფოსფორი, მიკროელემენტები, მეგობარი ბაქტერიები არის შეც, რომელიც ძალიან კარგია ჰალიტოზისთვის და სხვა პრობლემებისთვის პირის აი გამიყვერდა თხილი, ხო, ეგ უნდა მეთქვა, თხილი ხო არის საშიში, რომ არ გამიტყდეს კბილი, ემალი არ დაზიანდეს, არა? კი, თხილი არის საკმაოდ მაგარი პროდუქტი კბილებისათვის, მაგრამ ფუნქციისთვის, კბილების ღეჭვის ფუნქციისთვის, ოდითგან კბილი არის ღეჭვის ფუნქციისთვის პირის ღრუში და რაც უფრო კარგად ღეჭავს კბილი, მით უფრო ორგანოები, რომლებიც განვითარებულია პირის, უნდა განვითარდეს, უფრო სტიმულირებულია მათი განვითარება და ის პრობლემები, რითაც სხვათაშორის ჩვენს კლინიკაში ხშირად არის მომართვიანობა თანკბილის დარღვევასთან დაკავშირებით. ამიტომ, როდესაც ფუნქცია, კბილის ღეჭვის ფუნქცია კარგად არის განვითარებული, ეს პრობლემაც, რა თქმა უნდა, მინიმალიზირებს. თხილი ხელს უწყობს. თხილში არის აბსოლუტურად თითქმის ყველა მიკროელემენტი, ვიტამინები. თხილში თუ თხილეულში? თხილეულში, ეს არის ყველა სახის თხილი. ძალიან სასარგებლოა, ქეშიუს ახასიათებს ანტიმიკრობული, ანტიბაქტერიული თვისებები ძალიან დიდი. მაგრამ ზოგიერთ თხილში არის ვანადიუმი, რომელიც ასევე ხელს უწყობს ნერვული სისტემის განვითარებას და ვინაიდან ინერვაცია კბილების ხდება, ეს ჩვენ ვიცით, ესეც მნიშვნელოვანია. და კბილებს აქვს კიდევ ერთი თვისება, ბუნებრივი მასაჟის როლი სრულდება ღრძილებზე, რაც ასტიმულირებს სისხლის მიმოქცევას და ღრძილების ჯანმრთელობაც აქტუალურია პირის ღრუსთვის. ცივი და ცხელი პროდუქტიც მნიშვნელოვანია, რამდენადაც მახსოვს, ხო? კი, ცხელი და ცივი პროდუქტი ძალიან უნდა ვერიდოთ ამ კონტრასტს. აი, ხშირად არის მივირთმევთ ყავას ნაყინთან ერთად. გემრიელია. ძალიან გემრიელია, თუმცაღა პირდაპირი რისკი არის ამ ბზარების გაჩენის და მოსვი ცხელი და ვაყოლე ცივზე, ხო, საუბარი? ან სიცივეში ყავის დალევა, გარეთ სიცივეში ყავის დალევა. მე ძალიან მიყვარს ცხელ ყავასთან ერთად წყლის მიყურება, მოსვი ყავა წყალი და ცივი არ უნდა იყოს. თუ ცივი არ არის, ოთახის ტემპერატურის არის, ალბათ ზიანი ნაკლები იქნება, მე ესე ვფიქრობ. იბეთო, რომ მოკლედ რაღაცა ერთად ვარეგულირებ ეს ტემპერატურა, თუ გვინდა რომ კონდეს ლამაზი და ჯანსაღი კბილები, ასეა რაღაცა, რაღაცის ფასად სხვანაირად არ გამოდის. და საინტერესოა, ეს ყველაფერი ვრცელდება თუ არა ბავშვებზე და მოზარდებზე? ნიეთ. აუცილებლად მადლობას გიხდით მოწვევისთვის, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. ყველაფერი იწყება ბავშვობიდან, რა თქმა უნდა, ხო? და იწყება პირველივე დღიდან დაბადების და ჩვენთვის რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იწყება პირველი კბილის ამოსვლიდან, ხო? ამდენად ჩვილობის პერიოდში, შემდეგ უკვე სხვა ასაკში, თქვა, ბაღი იქნება, სკოლა თუ მოზარდობის პერიოდი, ყველა ასაკს აქვს თავისი სპეციფიკა და ჩვილობის პერიოდიდანვე ძალიან მნიშვნელოვანია რამდენად, თქვა, პედიატრთან კომუნიკაციით, თქვა, თავის დროზე ფიზიოლოგიურად მოხდება გარკვეულ ასაკში ღამის კვებები
ხოლოფის შემცირება, ნელ-ნელა ამოღება, ტკბილი სითხეების და რბილი, ასე ვთქვათ, აი თბილი, ტკბილი დამტკბარი ფაფების, ასე ვთქვათ, ნელ-ნელა ამოღება რაციონიდან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ გარკვეულ ეტაპზე მე ჩვენ ხვდებით, ვთქვათ, ბოთლის მიერ კარიეს, რომელთაც ძალიან ხშირად მოდიან პატარა ასაკში. ბოთლის მიერ კარიეს ეძახიან, როდესაც არის მასიური დაზიანება სარძევე კბილების. ფაქტიურად თითქმის ყველა კბილი არის დაზიანებული, უკვე ბახში უჩდებათ კომპლექსის შემდეგ პატარებს. შავი წერტილები. კი ბატონო, სხვათაშორის ძალიან ზედაპირული დამოკიდებულება ახში შემთხვევაში, ვინაიდან რახანეს ვთქვათ დროებითი კბილია, ასე ვთქვათ სარძევეა. ესეთი განწყობაა, რომ ნუ არა უშავს, მაინც უნდა მოიცვალოს ეს ბავშვმა და რატომ ამნიშნავს. ანუ ყურადღება უნდა მივაქციოთ იმ დღიდან, როდესაც ამოდის პირველი კბილი, როდესაც ამოდის, უკვე მშობელი ყურადღებით უნდა იყოს, როგორც პედიატრთან აქვთ ვიზიტები, ასევე საჭიროა კლინიკაში ბავშვთა დიახ პედიატრილ სტომატოლოგს მიმართოს და პირველ რიგში მნიშვნელოვანია კომუნიკაცია, მეგობრობა ექიმთან, მიჩვევა, რომ შემდგომ და შემდგომ არ იყოს პრობლემა, გამიგეთ. იმიტომ რომ პერიოდულად ბავშვებს, აი ზუსტად ჩვენ საუკუნეში ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა, რომ ძალიან ბევრი გადამუშავებული საკვებია, უამრავ ტკბილს მიიღებენ ბავშვები. მნიშვნელოვანია ის, რომ სწორედ, აი როგორც ქალბატონმა ნინომ აღნიშნა, არ ხდება სწორედ დატვირთვა ყვავილთა სისტემის. სწორედ აი ესეთ მოზარდებს ხვდებით მე ჩვენ და სამწუხაროდ შემდეგ ბრეკეტ სისტემით მკურნალობის და თქვა სხვა ფუნქციური აპარატების ჩარევის გარეშე ხშირ შემთხვევაში შეუძლებელია ხოლმე უკვე დაზიანებული მასიური დაზიანებისთვის თავიდანვე ყურადღების მიქცევა, თუმცა კლინიკაში გვაქვს საბედნიეროდ უკვე იმის საშუალება, რომ არის საბედნიეროდ. სწორედ აი სწორედ რაც მე ვისაუბრე, ამაზეა მომართული ჩვენი კლინიკის, მათ შორის ბავშვთა ფილიალის პედიატრ სტომატოლოგთა მთლიანი გუნდი, რომ მიზანი არის ერთი, რომ ეს მკურნალობაში მყოფი ბავშვები მოზარდები თუ მოზრდილები უკვე მიღებული პრობლემით მკურნალობის კურსიდან და მკურნალობის ხაზიდან გადავიყვანოთ პროფილაქტიკის ხაზში, რომ პრევენცია გაუკეთოთ ძალიან ბევრ პრობლემას, რომელმაც შემდეგ შეიძლება მასიური ყვავილთა სისტემის დაზიანება და ფუნქციური პრობლემები წამოიღოს. მნიშვნელოვანია დროური მიმართვა. ჩვენთან რეალურად ჩვენი კლინიკა, როგორც ასეთ, ეს არის ოჯახური ტიპის კლინიკა, აქ ყველა ასაკის ადამიანი დადის, ყველანაირი უკვე ყვავილთა არსებული პრობლემით, მაგრამ მაინც მიზანი არის, ერთ მიზანს ემსახურება, რომ გადავიდეთ როგორღაც პროფილაქტიკურ ღონისძიებებზე, მით უმეტეს დღეს უკვე ძალიან ბევრი უახლესი მიდგომები, უახლესი საშუალებები ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ოჯახური გარემო ხდება, რომ მედიხარ კლინიკაში, იმიტომ რომ, მაგრამ თავიდანვე ყველასთვის ცნობილია და ვიცით და კიდევ მინდა გავიმეორო თქვენს ინფორმაციაზე დაყრდნობით, რომ ზომიერება ყველაფერში ძალიან მნიშვნელოვანია. ალბათ უნდა დავლიოთ კულტურის გარეშე, ვერც ვიცოცხლეთ, მაგრამ ზომიერება კი, აი სწორედ ესეთი პროდუქტების გამოყენების შემდეგ ზუსტად აი ეს ასაკი, რომელიც არის, ვთქვათ, აი ასაკობრივ ჭრილში თუ შევხედავთ, გარდამავალ ასაკში, ხო, აი მოზარდები, თინეიჯერები ხშირად მოიხმარენ ამ პროდუქტებს და სწორედ უკვე ჩვენ ხვდებით, მათ შორის ბრეკეტ სისტემის ტარების დროსაც ძალიან ხშირად ხვდებით ხოლმე ეგრეთ წოდებულ აჭრელებულ კბილებს. მე მიხვდით და აი ამ ოპტიმისტურ განწყობაზე ვასურვებთ. ამ ყველაფერს, ამ სიჭრელეს შეიძლება წლის გამოვლებით ზომიერი. არა მარტო წლის გამოვლებით, უახლესი დღესდღეობით უკვე არსებობს უახლესი პრეპარატები, უახლესი ტექნოლოგია, რომლის მეშვეობითაც აბსოლუტურად ყველანაირი დაბურგვის გარეშე, ყველანაირი ზედმეტი პაციენტის, კი ბატონო, დისკომფორტ, მათ შორის დასრულ პაციენტებსაც ეს პრობლემა აქვთ ხშირად. ამიტომ საწყის ეტაპზევე თუ ჩვენ მიუსწრებთ, ასე ვთქვათ, აი ამ ლაქოვანი კარიესის ეტაპზე დაზიანებას, უკვე პრობლემა არ არის, შეგვიძლია რომ აბსოლუტურად ვიზუალურადაც და სამკურნალო მიმართულებითაც გავმართოთ ყველა. ძალიან დიდი მადლობა. კარგი და სასარგებლო რჩევებისთვის.